ადამიანები ხშირად ვივიწყებთ, რომ გარემოზე ზრუნვა პლანეტის თითოეული მცხოვრების პასუხისმგებლობაა. Tegeta Green Planet, Tegeta შვილობილი, წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ორგანიზაცია, რომელიც საავტომობილო ნარჩენებს აგროვებს და გადასამუშავებლად პარტნიორ საწარმოებს აბარებს. Holding-ში გჯერა, რომ სპეციფიური ნარჩენების დახარისხებით და მათი ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად მართვით, შეგვიძლია სამყაროსთვის ახალი ღირებულება შევქმნათ. Საბურავების, აკუმულატორებისა და ზეთების ნარჩენების მართვა ძირითადად არ ხდება კანონის შესაბამისად და დედამიწას აბინძურებს. ჯანსაღი ეკოსისტემის შესაქმნელად მნიშვნელოვანია წარმოქმნილი ნარჩენები ისეთი ორგანიზაციების ხელში აღმოჩნდეს, რომლებიც მათ სასარგებლო რესურსად გადააქცევს, ცირკულარული ეკონომიკის პრინციპების შესაბამისად. გარემოზე ზრუნვისას ერთობლივი ძალისხმევა მნიშვნელოვანია. Სწორედ ამიტომ შევქმნით 45 ლოკაცია საქართველოს მასშტაბით. Აქ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს ეძლევათ საშუალება ჩააბარონ აკუმულატორების, საბურავებისა და ზეთების ნარჩენები. Დაახარისხონ და ჩვენთან ერთად იზრუნონ დედამიწაზე.